ქვიზისთვის მზად ხარ? ბიჭო, შეძლების დაგვარ, კი. იუთუბერობის სწავლა შეიძლება თუ იუთუბერად უნდა დაიბადო? არა, იუთუბერობის სწავლა შეიძლება. შეიძლება. შენ ნასწავლი ხარ თუ? ნასწავლი ვარ რა, ღრმა ბავშვობიდან მაგას ვჩალიჩობდი და ბოლოს ვისწავლე რა. აი მაინც რაღაცები სასწავლი მაქვს, ამიტომ კი, შეიძლება რა ასწავლო. კარგი კონტენტი, რომელმაც ვერ გაამართლა თუ ცუდი კონტენტი, რომელმაც გაამართლა? ბიჭო, მეც თავიდან მკითხე, ავიჭერი. აი მოვიფიქრე კარგი კონტენტი და ვერ გაამართლა რა. ანუ ბევრი ხო არ აქვს. კარგი კონტენტი, რომელმაც ვერ გაამართლა 100%. გირჩევნია ცუდ კონტენტს, რომელმაც გაამართლა. რა აკლია ქართულ YouTube-ს? მეტი ბუნებრივობა და ვისურვებდი, რომ უფრო მეტი ბუნებრივი იუთუბერი გვყავდეს ქართულ YouTube-ზე, როგორც არის რედ ზერგა მაგალითად, აი ერთ-ერთი მაგალითი რო გავიხსენო. რედ ზერგასნაირ იუთუბერებს ვისურვებდი ძალიან ბევრს. რომელი YouTube კონტენტი გაღიზიანებს?